მათთვისაც აინტერესებთ თუ როგორ გამოიტანონ ინფორმაცია Arduino-დან ეკრანზე. ეს ვიდეო შეეხება სწორედ ამ თემას, ასევე თუ როგორ შეუერთოთ თხევად კრისტალური ეკრანი Arduino-ს და თუ როგორ დავაპროგრამოთ ის. პირველი, რაც უნდა აღინიშნოს, ეს არის Arduino-ს აქვს Liquid Crystal ბიბლიოთეკა, რაც იმას ნიშნავს, რომ იქ მოთავსებულია კომანდები, რითაც შეიძლება ამ ეკრანის მანიპულირება. მეორე, რაც უნდა აღინიშნოს, 16:2-ზე ეკრანი. ეს არის მას აქვს პარალელური ინფორმაციის გადაცემის ინტერფეისი, რაც ნიშნავს, რომ ინფორმაცია გადაეცემა ძველებური სტილით. ძველებური სტილს ასგულისხმობს, სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ პრინტერები იყვნენ პარალელური ინტერფეისის. ანუ როგორც გახსოვთ, პრინტერის კაბელი იყო სკელი დიდი შესაერთებლით, ხოლო მოგვიანებით კი გამოვიდა პრინტერები USB კაბელზე. განსხვავება რა არის მათ შორის? როგორც იცით, ინფორმაცია გადაეცემა ნულიანების და ერთიანების მეშვეობით. USB-ს შემთხვევაში ინფორმაციის გადაცემისთვის საჭიროა მხოლოდ ერთი ხაზი. ერთი ხაზი ეს ნულიანები და ერთიანები თანმიმდევრობით გადაეცემა. ხოლო პარალელური გადაცემის დროს საჭიროა რამოდენიმე ხაზი. თუ კი მაგალითად 4 ბიტიანი ამ ეკრანს აქვს 8 ბიტიანი ინფორმაციის გადაცემის ხაზები და ასევე შეიძლება მათგან გამოვიყენოთ 4 ბიტი. 4 ბიტიანი ინფორმაციის გადაცემის დროს Arduino-ს 7 გამომავალი ხაზი იქნება დაკავებული, ანუ შეერთებული ეკრანზე, რაც საკმაოდ ბევრი. რაც შეეხება 8 ბიტიანი ინფორმაციის გადაცემის დროს, დაახლოებით 11 გამომავალი ხაზი იქნება შეერთებული ამ ეკრანზე. რაც იმას ნიშნავს, რომ Arduino-ს არც ისე ბევრი გამომავალი ხაზები აქვს, თუ ოცდები 16, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მაშინ როდესაც 11 უკვე დაკავებულია, წარმოიდგინეთ, ფაქტიურად მიკროკონტროლერი ემსახურება მარტო ამ პატარა ეკრანს. მაგრამ მოგვიანებით ამ ეკრანის გამოსვლის შემდეგ გამოვიდა ამ ეკრანის გარდამქმნელი სერიალ ინფორმაციის გადაცემაზე, რომელიც არის ასეთ დაახლოებით პატარა, თვითონ არის ჩიპი და ეს ჩიპი დამზადებული არის ბორდზე, რომელიც თვითონ ამ ეკრანს მიეწებება უკნიდან, მიემაგრება და რა თქმა უნდა შეუერთდება აქ. ამის შემდეგ უკვე ეს ეკრანი გახდება ინფორმაციის გადამცემი, როგორც USB და მხოლოდ 4 ხაზი დაჭირდება Arduino-სგან, რომელთაგან 2 ფაქტიურად იქნება პლუსი და მინუსი, რაც შეგიძლიათ ნებისმიერი სხვა კვების წყაროდან აიღოთ. დღევანდელი გადასახედიდან ეს ეკრანი მოძველებულია, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, მას აქვს პარალელური ინფორმაციის გადაცემის ინტერფეისი, მაგრამ ის მაინც ბევრგან გამოიყენება აი რეალურ ცხოვრებაში. ეკრანს აქვს 16 გამომავალი ხაზი. ამათგან აი ეს 2 ხაზი შეუერთება ერთი პლუს კვების წყაროს 5 ვოლტს, მეორე შეუერთება დამიწებას. დანარჩენი D0-დან 7-ის ჩათვლით, ეს არის სწორედ ეს 8 გამომავალი ხაზი, ეს არის ინფორმაციის ბიტების გადამცემი. ანუ 8 ბიტი იგზავნება ერთდროულად, როდესაც 8 გამომავალ ხაზს ვიყენებთ. 2-ოდე სიტყვა თითოეულ გამომავალ ხაზზე. RS გამომავალი ხაზი შეიძლება აირჩიოთ ეკრანის მეხსიერებაში, თუ რომელ მეხსიერებაში ჩაიწეროს ინფორმაცია. არის data register და instruction registers. instruction register ეს არის, როდესაც თვითონ ეკრანის კონტროლერი ეძებს ინსტრუქციას აი ამ მეხსიერებაში, რომ მოძებნოს ინსტრუქცია და აღასრულოს ეს კომანდი ან ინსტრუქცია. ხოლო data register ეს არის, სადაც შეიძლება უბრალოდ ინფორმაციის ჩაწერა, აი ეს სიტყვის ჩაწერა და ეკრანზე გამოვა ეს სიტყვა. რაც შეეხება RW, ანუ read და write, ეს არის ის რითაც კონტროლერი ეუბნება ეკრანს, მაზე დაიწეროს ინფორმაცია ან კიდევ წაიკითხოს. რაც შეეხება enable pin, enable გამომავალი ხაზი, ამას დღეს უბრალოდ შევორთებთ და 5 ვოლტს არ გამოვიყენებთ. რაც შეეხება გამომავალი ხაზებიდან D0, D7, აქედან მხოლოდ გამოვიყენებთ 4-ს, 7, 6, 5 და 4. მხოლოდ 4 ბიტს გამოვიყენებთ. 8 ბიტი უბრალოდ საჭირო არ არის. დამსკარტავთვის არის ვიდეო, ამიტომ რაც შეიძლება მარტივი უნდა იყოს პროგრამა. აქვე ეკრანზე არის მოცემული, ამ ეკრანს აქვს კიდე
V0, რომლითაც შეიძლება აკონტროლოთ კონტრასტი. Ახლა კი უშუალოდ გადავალ პროგრამაზე და აქ მაქვს სქემა, რომელიც არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა, მაგრამ შეიძლება ეს ინტერნეტიდან ჩამოტვირთოთ, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ. Website-ი არის Fritzing, Fritzing ესა ვებსაიტი. სხვადასხვა მათ აქვს და პროგრამა, რომლითაც შეგიძლიათ შექმნათ სქემები. Და საკმაოდ კარგი პროგრამაა, უფასო, ასე რომ ისარგებლეთ. ხოლო უბრალოდ მშრალად ვიტყვი, თუ რომელი ხაზი რას უერთდება. ანუ RS შეუერთდება მე12-ს Arduino-ზე. Enable E შეუერთდება მე11-ს. ხოლო ეკრანის მე4 შეუერთდება Arduino-ს მე5-ს, მე5 შეუერთდება მე4-ს და ასე შემდეგ. თუ კი ეს აგერიოთ, თვითონ პროგრამაში კომენტარებში წერია, ამიტომ აქ ვიდეოდან დამახსოვრებაც არა საჭირო. და თუ კი აი V0, რომ მას შეუერთეთ პოტენციომეტრს, როგორც თქვით, აკონტროლებთ კონტრასტს. პოტენციომეტრი უნდა იყოს დაახლოებით 10 კილო ომის ოდენობის. გადავალ უშუალოდ კოდზე. როგორც თქვი, პროგრამის კომენტარებში წერია, თუ რა ხაზი უერთდება რომელს მიკროკონტროლერზე, ამიტომ ეს მუშაობს, ასე ტესტიც გაკეთებულია. პირველი რაც არის Pound include liquid crystal წერტილი H. სწორედ ეს არის ბიბლიოთეკის სახელი, საოცილებლად აქ უნდა ჩაწეროთ. თუ რატომ, უყურეთ C++-ის C++ გაკვეთილების ციკლს, რომელიც ქართულად არის გაკეთებული. აი ამ ჩემი ვიდეოებია. და იქ მიხვდებით სწორედ ეს რას ნიშნავს Pound include და რატომ გვინდა. შემდეგ იწყება liquid crystal. სწორედ ეს არის კომანდის სახელი. Liquid crystal, აქ დავარქვი ეკრანი. ეკრანი იმიტომ დავარქვეს, რომ თუ რომ დამეწერა display, ან კიდევ მონიტორი, ან სხვა რაიმე, თქვენ გეგონებოდათ რომ სპეციალური სიტყვა, მაგრამ ეს სპეციალური სიტყვა არა. უბრალოდ ეკრანის მაგივრად შეგიძლიათ ჩაწეროთ რადგინათ ის. ანუ liquid crystal-ი ესაა ბძანება, დავარქვით სახელი ეკრანი. ეკრანიდან გამომავალი კონტროლერიდან გამომავალი 12 11 5 4 3 2 ეს უერთდება მონიტორს. ანუ რასაც უერთებთ. შემდეგ void setup და აქ დავწერთ ეკრანი წერტილი და begin 16:2-ზე. ეს არის სწორედ ის, თუ რა განსაზღვრავს, რაც განსაზღვრავს ეკრანის მოცულობას. აი მაგალითად, როგორც თქვით, ეს არის 16:2-ზე ეკრანის, აი 16:2 ხაზზე. სწორედ ეს კომანდი განსაზღვრავს, რომ ეს არის 16:2-ზე. შემდეგ ვიწყებთ ეკრანი წერტილი print. Print კომანდი ამბობს, რომ დაეწეროს ეკრანზე აი რაღაც. და აქ ჩაწერთ ბრჭყალებში რა სიტყვაც გინდათ. და შემდეგ უბრალოდ უნდა დაწეროთ loop. ეს loop-ი აქ აუცილებლად უნდა იყოს. ისე პროგრამა არ იქნება, რომ ერთი ფუნქციაც არ იყოს აი ამ პროგრამაში. აი ამას რასაც ხედავთ void setup ეს უბრალოდ განსაზღვრავს, რომ უნდა იყოს ეკრანი, უნდა რა ზომისაა ეკრანი, რა უნდა დაიწეროს ეკრანზე, ხოლო loop-ი ესეც კონდეთ უბრალოდ აი ეს. მოგვიანებით აქ შეიძლება ჩავწერო რაღაც ინსტრუქციები, მაგრამ არ მინდა რომ დასაწყისშივე ძალიან ბევრი თქვა. მაგალითად, აი თუ კი ამ ინსტრუქციას ჩავწერთ, აქ ეკრანი იცინცინებს. აი მაგალითად, გაჩნდება ეს სიტყვა და გაქრება. ამიტომ ჯერჯერობით ეს არ გვინდა, ამას წავშლი. და ახლა კი რეალობაში გაჩვენებთ, რომ ეკრანი მართლაც აჩვენებს აი ამ კოდს. ეკრანზე გამოტანილი არის სიტყვა. თუ კი ახლოს დააკვირდებით, აქვე შეხედავთ, რომ არის 1-დან 16-ის ჩათვლით, გამომავალი ხაზები აქედან 0-დან 7-ის ჩათვლით არის 8 ბიტის გადამცემი ხაზები. რაც შეეხება შეერთებას, შეერთებული არის Arduino Uno-სთან და აქვე არის პოტენციომეტრი, რის მეშვეობითაც შეიძლება ეკრანის კონტრასტის კონტროლი.
შორის, ეკრანზე შეიძლება წინადადებების გამოტანა. ეს არ არის მარტო ერთი სიტყვა. შემდეგ ვიდეოებში ავხსნით, როგორ შეიძლება წინადადების გამოტანა, მოძრაობა ამ წინადადების და კიდევ სხვა ფუნქციები. თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ გააკეთოთ subscribe, დატოვოთ კომენტარები. Subscribe ნიშნავს, რომ როდესაც ახალ ვიდეოს გამოუშვებ YouTube-ზე, მაშინ მოგივათ, თუ არ ცდები, იმეილზე მოგივათ შეტყობინება, რომ რაღაც ახალი გამოვიდა და ამით შეგიძლიათ უყუროთ სხვა ვიდეოებს. ასე რომ არ დაიზაროთ subscribe-ის გაკეთებაც. მადლობთ, უყურეთ სხვა ვიდეოებს.